ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Ირაკლი ღარიბაშვილმა გიორგი კვირიკაშვილს კაპიტალური ხარჯების კოორდინაცია დაავალა ძლიერმა წვიმამ. მამა დავითამდე მისასვლელი გზა და ვარაზის ხევით დააზიანა ამ და სხვა სიახლეებზე რამდენიმე წამში. მოგესალმები 12 საათზე რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს მუშაობას. მე მარიამ შარანგია ვარ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის უსახლკარო და მძიმე სოციალური პირობების მქონე პირთა საცხოვრებელი ფართით უზრუნველყოფის კომისიამ, რომელიც 4 სამუშაო ჯგუფადაა დაყოფილი, ბენეფიციარების საცხოვრებელი პირობების ადგილზე გაცნობა უკვე დაიწყო. ამ ეტაპზე სამუშაო ჯგუფი მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში, ინგირში, კახაცსა და ახალ კახაცში ეცნობოდა ბენეფიციარების მდგომარეობას. სამუშაო ჯგუფების მიერ შემოწმდება ოჯახის, როგორც სოციალური პირობები, ასევე სახლების ტექნიკური მხარე, დაზიანების ხარის და ექვემდებარება თუ არა სახლი რემონტს. მუშე ჯგუფების მიერ მუხდება კომისიის მიერ შემუშავებული სპეციალური განაცხადის ფორმის შევსება. ირაკლი ღარიბაშვილმა ვიცე-პრემიერს, ეკონომიკის მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს დაავალა კაპიტალურ ხარჯებს კოორდინაცია გაუწიოს. ძალიან მკაცრად უნდა გავაკონტროლოთ თითოეული სამინისტროს ხარჯები და არა მარტო სამინისტროების, არამედ რაიონების. თუ რომელიმე რაიონს აქვს ჩამორჩენა, უნდა ჩავეძიოთ ბოლომდე, რატომ მოხდა ეს, რის გამო და მიყუთ შესაბამისი ზომები, მიმართა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გიორგი კვირიკაშვილს. ამასთან პრემიერმა ფინანსთა მინისტრსაც მოუწოდა აღარ მოხდეს თანხების გამოყოფა იმ რაიონებისთვის, რომლებიც უკვე არსებული ფინანსების ათვისებას ვერ ახდენენ. თბილისის მერმა დავით ნარმანიამ მთავრობის წევრებს სტიქიის შედეგად მიყენებული ზიანის აღმოსაფხროლად მითითებები მისცა, როგორც დღეს დავით ნარმანიამ საგანგებოდ გამართულ თათბირზე განაცხადა. გუშინ დედაქალაქში საკმაოდ დიდი სტიქია იყო, რომელმაც დააზიანა სხვადასხვა უბნები. მადლობა ჩვენ სამსახურებს და საპატრულო პოლიციას ყველა იმ უწყებას, რომელიც ჩვენთან ერთად ჩართული ამ საკითხებში. ახლა უკვე ამიდი გამოკეთდა და ყველა არსებულ დაზიანებაზე, ყველა არსებულ პრობლემაზე დღეიდან უნდა ვიზრუნოთ. ვაბალებ ზედამხედველობის სამსახურს რაიონების გამგეობებთან ერთად, შესაბამისი სამსახურების მეშვეობით მიხედონ ამ საკითხებს, განაცხადა დავით ნარმანიამ. გამოშვება ზღვის სხვა სიახლეებით განაგრძობ დონეცკის ოლქში პრორუსი მებრძოლები უკრაინის არმიის პოზიციებს ამ დრომდე უტევენ. უკრაინულ მედიის ცნობით საბრძოლო მოქმედებების შედეგად 2 სამხედრო დაიღუპა, ხოლო 19 დაშავდა. ამას გარდა მოკლულია ათობით ბოევი კი ვითარება ქალაქ მარინკასთან განსაკუთრებით მძიმეა. ანტიტერორისტული ოპერაციის პრესსამსახურის ინფორმაციით პრორუსი მებრძოლები ნაღმტყორცნებიდან შიროკინოს დასახლებაშიც ისროდნენ, დაძაბული ვითარება ლუგანსკის ცალკეულ სოფლებშიც. და გამოშვების ბოლოს ოლიმპიურ ცეცხლს დღეს 18 საათზე რუსთავში ჩაიტანენ. ცეცხლის საზეიმო დახვედრის ოფიციალური ცერემონია რუსთავის მერიის წინ მოედანზე გაიმართება. ცერემონიას რუსთავის მერი დავით ჯიქია, საკრებულოს თავმჯდომარე დავით მაღლაკელიძე, ქვემო ქართლის გუბერნატორი პაატა ხიზანეიშვილი დაესწრებიან. ახალი ამბები მარიამ შარანგიამ გაგაცანით. რადიო ათინეთის საინფორმაციო სამსახურის 8 საათზე დაბრუნდება. დროებით.